მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან და ღმერთ არც და იყოს დიდება და მადლობა ღმერთს ჩვენ შევასრულეთ წირვის შემდგომ თეოდორე ტირონის დიდმოწამე თეოდორე ტირონის საავედრებელი სახურება პარაკლისი და წანდილის კურთხევა რომელიც დაკავშირებულია ჩვენ ისიც ჩვენ გუშინ ნამაზზე ვისაუბრებთ და შეგახსენებთ რომ ეს დაკავშირებულია არა მიცვალებულებთან არამედ დაკავშირებულია იმ მოვლენასთან რომლითაც ღმერთმა გადაარჩინა ქრისტიანები უნებლიეთ რომ მარხვა გაეტეხათ მარხვა უნებლიე იქნებოდა ეს იმიტომ რომ მათ არ ეცოდინებოდათ რომ იმპერატორმა ნაკერპავის სისხლი ასხურა იმ პროდუქტებს რომელსაც ისინი იყიდიდნენ და შეჭამდნენ ეს უნებლიე იქნებოდა მაგრამ აი ღმერთი ამაზე ზრუნავს რომ ადამიანი აქაც იხსნას ადამიანს შეეციოს ყველაფერი გაუკეთოს საიმისოთ რომ ის ღმერთის ერთგული დარჩეს თავისი ნებით თუ ეს თვითონ გადაწყვიტა რა თქმა უნდა დღეს ასევე ეკლესია მოიხსენებს 9 კოლაელ ყრმას საოცარი ისტორია არის მათი მე შეგახსენებ თქვენ იცით ალბათ წაკითხული გაქვთ მოსმენილი გაქვთ ესენი იყვნენ 9 პატარა ბავშვი რომლებიც არ იყვნენ ქრისტიანები მაგრამ მათ მეგობრები ყავდათ ქრისტიანები რომლებთან ერთადაც ისინი თამაშობდნენ მაგრამ რო დაირეკებოდა უკვე მწუხრის ზარები და ეს ზარის რეკვა კი ნიშნავს რომ ქრისტე მოუხმობს ადამიანს ქრისტე მოუწოდებს სულისაცხონებლად ეს პატარა ბავშვები ქრისტიანები რომლებიც იყვნენ ამ მოწოდებაზე მიდიოდნენ ტაძარში შედიოდნენ მაგრამ ამ თავის მეგობრებს რომლებიც არ იყვნენ მონათულები ეს სკოლაელი ყრმები შიგნით არ უშვებდნენ მოსანათლებს ტაძარში და მათაც უნდოდათ რომ თავისი მეგობრებისავე შესულიყვნენ ტაძარში ელოცათ და შემდეგ გადაწყვიტეს რომ მონათულიყვნენ დელმას ღამით ჩაატარა ჩუმად ნათლობა მონათლა ესენი მათი მშობლები წინააღმდეგ იქნებოდნენ და ამიტომაც ეს ჩუმად გააკეთეს ამ ბავშვებმა და რომ გაიგეს ეს მშობლებმა ნუ მივიდნენ ჯერ ხარის მთავართან თავისი შვილები დაასმინეს რომ ეს ესე ქრისტიანები გახდნენ წარმოიდგინეთ მერე ამ მთავარმა უთხარ რომ ესენი თქვენი შვილები არიან და თქვენ რაც გინდათ ის უყავით და რა გააკეთეს მე ამ მშობლებმა? გააკეთეს ის, რომ ამოთხარეს ერთი დიდი ორმოთი. Ну, ჯერ თბილისი იყვით, აქეთ იქით, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა, იმიტომ რომ ამბავშებისთვის ყველაზე ძვირფასი ქრისტე იყო და ის ქრისტიანი მეგობრები. და რო ვერაფერი ვერ გააწყვეს, ამოთხარეს ერთი დიდი ორმოთი, ჩაყარეს საკუთარი შვილები და ქვებით ჩაქოლეს და იქ ჩამარხეს. აი ესე გაუსწორდნენ, ვის გაუსწორდნენ სინამდვილეში? ქრისტეს გაუსწორდნენ, მაგრამ ქრისტეს რა დააკლეს? ვერაფერი. და თავის შვილებს რა დააკლეს? თავის შვილები ცხონდნენ. მაგრამ თავის თავს რა დააკლეს? აი თავის თავს დააკლეს თუ დააკლეს? ეხლა ჩვენ ხედავთ როგორი სასტიკი არის ეს დამოკიდებულება შვილისადმი, მაგრამ ნაკლები სისასტიკეა ადამიანი მუცელში როგლავს თავის შვილს. ნაკლების სისასტიკეა ის ექიმი, რასაც აკეთებს. ნაკლების სისასტიკეა ადამიანი, როდესაც თავის შვილს რწმენის გარეშე ზდის. მარტო ჭამა და შემოსვა ხო არ არის? ესეც როდესაც ამ შემთხვევაში თუ ამ მშობლებმა თავიანთი შვილები ხორციელად ჩაქოლეს და მოკლეს, იმ შემთხვევაში, როცა მშობელი არ არის მაგალითის მიმცემ საქმითაც სიტყვითაც დამრიგებელი და მასწავლებელი თავისი შვილისთვის რწმენის მასწავლებელი თუ არ არის ეს მის სულს კლავს ეს გაცილებით უფრო დიდი უბედურება ვიდრე ხორციელად რომ მოეკლე პირველ რიგში მშობელი უნდა მოვიდეს აი რამდენი მშობელი არის აქ ჩვენს ტაძარშიც რომ მოდიან თავისი შვილები წინ უყენიათ ერთადგანა და ეს ბავშვი ხედავს დედა პირჯვარს გადაიწერს ბავშვმაც იცის რომ პირჯვარი უნდა დაისახოს
Deda Metaniasi asulis bavshva tsitsis es gaaketos. Deda eziareba bavshvas gonia rom es ziareba aris kargi, imtom ro amas deda aketebs, mama aketebs. Da ეს ჩვენ რასაც ვხედავთ, ეს ბავშვები ალბათ საკუთარ სახლებში მშობელს ხედავენ, რომ ხატების კუთხეში დგას დედა თუ მამა და ლოცულობს. მარხვის დროს მარხულობს. დაუშვათ, სახარების წიგს დაუნახავს ხელში და ამა ისეც მოეწონება, რომ გაიზდება. ეს ყველაფერი მის გონებაში უკვე აღიბეჭდა. რომ გაიზდება, მერე თვითონაც მოიწადინებს, რომ იგივე გააკეთოს. თუ რაღაცას დააშავებს შვილი და მშობელი მას მობიერებით მიუდგება, დაუყვავებს, ასწავლის, შვიდად გამოუსწორებს საქციელს, ეს ბავშვიც ისწავლის, რომ გაიზდება და ვინმე დააშავებს მის მიმართ, მანაც სიმშვიდით გამოუსწოროს სხვა საქციელი. Და თუ ბავშვი დააშავებს და მამა მივა და აგინებს ამ ბავშვს და დედა დასწევლის, ეს ბავშვიც გაიზდება, თვითონაც აგინებს სხვას და თვითონაც დასწრებს. Და რა ასწავლა მაშინ ამ შემთხვევაში მშობელი? Ის მშობელი რომ შეეკითხო იტყვის, ჩემი შვილისთვის კარგი მინდა, მაგრამ კარგს რა არაკეთებ, ეს არ არის კარგი. გინებით კაცის გამოსწორება გაგონილა, ან წყევლით გაგონილა გამოსწორება. გამოსწორება იმით არის, რომ პირადი მაგალითით დაანახო. Ჩვენ და როცა ელოდება რომ შენ ახლა უნდა დასაჯო და აფეთქდე და მოკლედ რაღაც უბედურება ჩაიდინო, მაშინ რომ სიყვარულით უპასუხებ, მისი სულიც შეიცვლება. Და არიან მშობლები, რომლებიც არ ფიქრობენ საერთოდ, რომ შვილი მოიყვანონ ტაძარში. დრო არ აქვს ადამიანი იტყვის და ამითი ადამიანი თავის შვილს ღუპავს. Მარტო იმით, რომ აბაშვილს რა უნდა, ახლა ეს მოიწადინა, ახლა ის უნდა, მოდი ყველაფერი შეუსრულოთ. Და ასე თავის შვილს ღუპავს. Და მერე რო აღარ არის შესაძლებლობა, ეს შვილი ათასგვარ უბედურებას ჩაიდენს. Და მერე შვილი ღუპავს თავის შობეს. Და ისინი ერთმანეთს ღუპავენ. ამას წინათ იყო ერთ-ერთი, ჩვენ ნათლობა ჩავატარეთ აქ. Სადგურზე ცხოვრობენ და შეიძლება კიდევაც მოისმინოს, გაიგოს, ცუდი არ იქნება. Რომ ბავშვს ნათლავდა და ეს ბავშვი ტიროდა, ახლა ყველა ბავშვი ტირის ნათლობის დროს, ახლა ამაში რამე უცხო და გასაკვირი არაფერი არ არის. მაგრამ მე ვეუბნეოდი, რომ ახლა ეს ბავშვი იცი რატო ტირის მეთქინი. რატო და? Იმიტომ რომ იცის, რომ ნათლობის მერე რო წაიყვან, შენ ზიარებაზე აღარ მოიყვან და ეს წინასწარ ტირის მეთქინი. Და სახში თუ ტირის დაიწყებს, აი გეცოდნება რის გამოს ტირის მეთქი, შენ რო აქ არ მოგხავს მეთქი. Როგორც თქვენ არ მოგიყვანიათ ის ბავშვი, ისე მას. Და რა არის ახლა აქ ქრისტიანული აქვს და არ არის? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბავშვი მოინათლა, პასუხისმგებლობა მოიცილეთ, ასე თუ ისე სუფრაც გადავიხადეთ და დამთავრდა. Მერე სანამ ამ ბავშვის ჯვრისწერის დრო არ დადგება, ეს ალბათ ტაძარში აღარ უნდა მოვიდეს. ისიც როდის დადგება ჯვრისწერის დრო? ცოლს რომ მოიყვანს და სამი შვილი რომ ეყოლება, მერე თუ ღმერთმა ქნა და გაახსენდა, ხო მო? რატომ? ამ ბავშვის ბრალია? ამ ბავშვის ბრალი არ არის, ეს მშობლის ბრალი. მშობელს რომ თავის დროზე ყველაფერი გაეკეთებინა, ესეც ისწავლიდა. მეტუმეტეს აი გოგონები, რომელიც შეიძლება მორწმუნეც კი იყოს, ძალიან ამსუბუქდებიან ხოლმე ამ დროს. ვიღაცა გამოჩნდება ბიჭი, რომელიც არ ცხოვრობს ეკლესიურად, ის დაუქნევს ხელს და ესეც გარბის. ისე რომ არ ჯვრის წერა, არც არაფერი. აი ესე იქნება ოჯახი. არადა სახლი რო შენდება, საფუძველი ხო ჭირდება ამას. აი ეს ღვთის მადლია, ღვთის დალოცვა და კურთხევა არის საფუძველი ამ ოჯახის. ახლა შეიძლება ჰაერში ხუთსართულიანი სახლი ააშენო, ისე რომ საფუძველი არ კონდეს. რა მოვა მე ეგეთ ოჯახს? ღმერთმა ვქნას, რომ ტკიცედ გაგძელდეს ყველა ასეთი ოჯახი. მაგრამ ხშირია ძალიან ცუდი შემთხვევებიც და ყველა კარგად ვიცით. ყველაფრის საფუძველი არის ის, რომ ოჯახში შვილის აღზრდაზე როგორ მუშაობენ მშობლები, როგორ ფიქრობენ,
დღეს ახლა უამრავი საშუალება, უამრავი წიგნია წმინდა მამათა მიერ დაწერილი მშობელმა როგორ იზრუნოს შვილისთვის. უამრავი თუნდაც სოციალურ ქსელში, უამრავი ისეთი ძალიან კარგი რჩევა, დარიგება, როგორ აღზარდოს თავისი შვილი. ამ ბოლოს მე უსმენდი აკადემიკოს შალვა ამონაშვილი, მის ლექციებს უსმენდი და საოცარი მიდგომები აქვს შვილის აღზრდასთან დაკავშირებით. საოცარი მეთოდები ესე იგი. აი, რომ გაგიკვირდება და რომ იტყვირო ეს ნამდვილად ესეა და რომ გამოცდი და მართლა რომ ამართლებს. აი ესეთ. და შეგიძლიათ ეს დახოთ, მოისმინოთ. და იმ კოლაელი ტრმების მშობლებმა თუ ფიზიკურად ჩაქოლეს თავიანთი შვილები, ჩვენ არ უნდა ჩავქოლოთ სულიერით. ადამიანი ფიქრობს, რომ მოდი არ შესცირდეს ჩემს შვილს ტაძარში, არ მივიყვან, არ მოშივდეს, არ დასწრეს მერე ზაფხულში. კი ბატონო, მაგრამ ასე ფერებით, როგორც იმ ფილმში არის თეთრი ბაირაღები, ასე ფერებით კლავენ თავიანთ შვილებს. გაზულუქებული იზრდება ასეთი. რა ჯობია ტაძრისთვის კიდევაც დაიღალოს, კიდევაც მოშივდეს, კიდევაც მოსწყურდეს, დასწრეს. რა არის ამაში ცუდი? პირიქით, რომ წავა ამით იგრძნობს ის სიხარულს და ჩვენ შვილებს ეს სიხარული არ უნდა მოვაკლოთ. შეგვეციოს წმინდა ცხრა კოლაელი ყრმა, ჩვენ შვილებს შეეციოს წმინდა დიდმოწამე თეოდორე ტირონი და დაიფაროს ღმერთმა ჩვენი შვილები. ის მასწავლებლები კიდე, რომლებიც თავიანთ მოწაფეებს მარტო საგანსასწავლიან, ესენიც კლავენ მათ სულებს. თუ დაუფიქრდები. შენ თუ ადამიანი ფიზიკას ასწავლი, თუ ქიმიას ასწავლი, თუ ნებისმიერ ამას ისტორიას ასწავლი, შეუძლებელია რწმენის საკითხებს გვერდი აუვარ. ქართულ ლიტერატურას ასწავლი, ვერაფრით ვერ აული, კარგი. შენ აგიგძალეს, რომ რელიგიაზე და ღმერთზე ილაპარაკო, მაგრამ შენივე საგანი გაძლევს ამის უფლებას, იმიტომ რომ მაგას სხვანაირად ვერ ახსნა, თუ ღმერთზე არ უთხარ. ახლა მაგალითად ეგვიპტეში ებრაელები რო იყვნენ მონობაში, იქ ფარაონმა დაავალა ბებია ქალებს, რომ შვილი საშოშივე მოეკლათ, შობიარობის დროს მოეკლათ, თუ ვაჟი იქნებოდა, მაგრამ ესენი არ კლავდნენ. და მათაც შეეძლოთ ეთქვათ, აბა რა ვქნათ, ჩვენ ფარაონის ბრძანება გვაქვს და ისი ყველასე შინოდ, მაგრამ ისინი არ კლავდნენ, ისინი ცოცხალს ტოვებდნენ. და ღმერთმა მათი სულები აღაშენა და ისინი როდესაც ფარაონის წინაშე წასდგნენ და ფარაონი ეკითხება ჩემ ბრძანებას რატო არ ასრულებთო, ღმერთმა მათ ბაგეში ისეთი სიტყვა ჩადო, რომ ვერც ფარაონი ვერ დაუპირისპირდა მაგას. იმიტომ რომ უფალი ამბობს სახარებაში, რომ როდესაც მეფეთა და მსაჯულთა წინაშე წარგადგენენ, ნუ იზრუნებ წინასწარ რა თქვათ და რა უპასუხოთ, იმიტომ რომ სული წმინდა გასწავლი თქვენ მაშინ, რაც იქ უნდა თქვათ. და თუ სული წმინდა გასწავლის, ვინ აღუდგება ღმერთ წინ? ღმერთის გონიერებას და სიბძნეს რა ადამიანური ლოგიკა და გონება აღუდგება წინ? ამიტომაც ამ ბებია ქალებმა ისეთი სიტყვა თქვეს ფარაონის წინაშე, რომლებიც უკვე სასიკვდილოდ იყვნენ განწირული, რომ ფარაონმა მათ ხელი აღარ დააკარა. ეს მასწავლებელის თუ ვინმე ეტყვის, რომ შენ რატო აკეთებ ამას, ღმერთი მათაც მისცემს იმ სიტყვას, რაც მათ უნდა თქვან, რითიც ისინი გამოვლენ იოლად. და თუნდაც იოლად არ გამოვიდნენ და ქრისტესთვის რამე ზარალი განიცადონ, ამასშიც უნდა სიხარული ჰქონდეთ. იმიტომ რომ მეცხრე ნეტარება ასე ამბობს, რომ ნეტარ იყვნეთ რაჟამს გდენიდან და ყვედრიდან და თქვან ყოველი ბოროტის სიტყვა სიცრუით ჩემთვის. ანუ ჩემთვის რომ მოგაყენებენ რაღაც შეურაცხყოფას, ცის დაგწამებენ, დაგიზიან, ამ დროს უნდა გიხარობდეს, ნეტარი ხარ ამ დროს, ბედნიერი ხარ. და მათ შეუძლიათ რომ ეს გააკეთო, მათ შეუძლიათ თავიანთ მოწაფეებს ღმერთი დაანახო. და თუ არადა ისინიც კლავენ თავიანთ სულებს. მაგრამ ზოგი მასწავლებელი სკოლაში დადის არა ბავშვების სიყვარულით, არამედ მხოლოდ და მხოლოდ შემოსავლისთვის. ამაში ერთი მხრივ ცუდი არაფერია, თუ შემოსავალი უნდა და სამსახური უნდა, ეს კარგია, ამაში რა თქმა უნდა დასაძრახი არაფერია, მაგრამ მარტო ამისთვის არ უნდა იყოს ადამიანი იქ. დირექტორი მარტო იმისთვის არ უნდა იყოს იქ, რომ დირექტივები არ იყოს იქ.
არამედ მას უნდა უყვარდეს თავისი მოწაფეები, თავისი მასწავლებლები, თანამშრომლები და უნდა ზრუნავდეს ამისთვის. Უნდა ზრუნავდეს პირველ რიგში იმისთვის, რომ ღმერთი იყოს ამ სკოლაში. Ზოგმა დირექტორმა კარი გამოუკეტა ღმერთს, ქრისტეს, რომ იმისი სიტყვა არის მოდეს სკოლაში. Მაგრამ თვითონ რო ღვთის წინაშე წარსდგება, მერე მასაც არ გამოუკეტონ კარი სასუფეველის. Ამაზე უნდა იფიქრეს. Არადა სწორედ ასეთი დირექტორები არიან, რომლებიც დგანან და სანამ რამე შეეკითხები, ამბობენ: მე მორწმუნე ვარ. Რაში ჩანს რწმენა? რწმენა თუ ისაა, რომ ჩვენ მარტო დავიკვიროთ, რომ მორწმუნე ვართ, ეგ არ არის რწმენა. Რწმენა საქმეების გარეშე, როგორც მოციქული ამბობს, მკვდარია. ისევე როგორც სხეული სულის გარეშე მკვდარია. ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ ცოცხალი რწმენა და ჩვენი შვილებისთვისაც ეს გვესწავლებინას, ჩვენი მოწაფეებისთვისაც ეს გვესწავლებინას და ვინც სადავარ დადგენილი, მაგალითი ყოფილიყავით აი ამ რწმენისა. ღმერთმა დაგლოცოთ და გავახართოთ. Ну, там, где-то.